მთავრობისგან ყველაფერი იყო მოსალოდნელი. დავდიოდით დღე და ღამე მე და ჩემი მეუღლე, ვის არ მივმართეთ ციხეებში, ყველა სადაც ამისი გაგება ყველა ინსტანციაში ყველას მივმართავდით, თხოვნით, რომ დახმარება გაეწიათ, მაგრამ ვერაფერი ვერა. მთელი სვანეთი იყო ამბოხებული და ჩამოვიდნენ ჟურნალისტების ერთი ბრიგადა, დახვდათ აქ სვანები და სთხოვეს, რომ საჩქაროდ გამოეკვლიათ რა მოხდა. და როცა ჩამოვიდნენ იმაში თბილისში, შინაგან საქმეთა სამინისტროში მივიდნენ, შეხვდნენ ვანო მერაბიშვილს. იმან გაიკვირვა, ვინ არისო დათო, ვითომ. ხო და იმ დღესვე სურათები გამოაქვეყნეს გაზეთებში, ცენტრალურ ადგილებში ვითომ ეძებდნენ, ანონიმურობასაც პირდებოდნენ, ვინც იმის ადგილ სამყოფელს ეტყოდა და 10,000 ლარის იმასაც დაუნიშნავდნენ. ასე მოგვატყუილეს. მერე კიდევ ვეძებდით. საცხა იმედიც მქონდა, აი ბატონმა სოზარმა იცის როგორ მცხვენია მის წინაშე, რამდენს ვაწუხებდი, ცოცხალს ვეუბნებოდი, ცოცხალი ასე და გახსნეს მისი Facebook-ი, მისი სიტყვების მსგავსი ისინი ამოიღეს და ერთ ნაცნობ გოგონას გამოუგზავნეს Facebook-ით წერილი, რომ ჩემო ხათუ, მადლობელი ვარ, რომ არ დამივიწყე, მე კარგად ვარ, ამჟამად ერთ-ერთი ახლობლის კონსპირაციულ ბინაში ვცხოვრობ, ჯანმრთელობის მხრივ კარგად ვარ. ესე იგი ჩვენ რო დავეშოშვინეთ, მთელი სვანეთი გვერდში გვედგა, ხალხის ნაკადი არ ცხრებოდა, ყველა ითხოვდა ამის დროზე გამორკვევას. რო დავეშოშვინეთ, რომ არ აგვეტეხა ამის გამო.